მოგესალმებით მეგობრებო და პირველ რიგში მინდა რომ ყველამ გადაიზიაროთ, აი აქედან მინდა რომ ყველამ გადაიზიაროთ და სანამ გადაიზიარებთ მანამდე აი ამ ლინკში მინდა რომ შეხვიდეთ QR კოდში. თუ თქვენი ტელეფონით ვერ ასკანირებთ, მეორე ტელეფონი აიღეთ და დაადეთ და დაასკანირებთ და ნახავთ თუ რა ხდება უშუალოდ. მეგობრებო, რა თქმა უნდა, ეს არის გათამაშების ლინკი, შეგიძლიათ შეხვიდეთ, გადაიხადოთ თუნდაც $1 და გახდით JVV სპორტის გათამაშების მონაწილე, რომელიც ჩატარდება 18 დეკემბერს, მეგობრებო, და არ გამოტოვოთ არავინ, იმიტომ რომ ვისაც გექნებათ თანხა გადახდილი, ყველას ბილეთი ამოვა უშუალოდ თავისი მეილით და სახელი და გვარით და ვის რამდენი აქვს გადმორიცხული, მაგას სახალხოთ ვიტყვით. რა თქმა უნდა, პირველი ათეული, ყველაზე მეტი ვისაც ექნება შეტანილი პირველიდან 10-მდე, ეხა მაგალითად ყველაზე დიდი თანხა არის $100 შემოსული, $50 და $25 და რაღაც 1 და 2 დოლარებია დანარჩენი შემოსული. მაგრამ რეალურად პირველი ათეული ვინც იქნებით, პირველი ათეული მეგობრებო, პირდაპირ გამარჯვებულები ხდებით. შეჯიბრზე უშუალოდ დასწრების ბილეთი, პირდაპირ ეთერის ლინკი და რა თქმა უნდა JVV-ს მაისური გადმოგეცემათ საჩუქრად. რა თქმა უნდა, პირველ ადგილზე განსხვავებული საჩუქარია და ეს იქნება საიდუმლო შეჯიბრების კი არა, უშუალოდ გათამაშების. დღეს დავდებთ პირველ ადგილს პირდაპირ, რაც აქვს მოგებული, ყუთში იქნება და ეს გაიხსნება და ამას ნახავთ ყველა ერთდროულად თუ რა არის პირველ ადგილზე გათამაშებული. მაგრამ მე პირობას გაძლევთ, აუცილებლად გაგიხარდებათ, ისეთ პრიზზე არის საუბარი. პლუს მაგას რა, ყველას მასიურად, თუნდაც $1 ქონდეთ ჩარიცხული, მსგავსი პრიზის მოგება შეგეძლებათ და რა თქმა უნდა, ესიც აუცილებლად გაგიხარდებათ. ჩვენ რა თქმა უნდა, მარტო მკლავჭიც კი არა, შოუ თუ არის, იყოს ეს შოუც და გათამაშებაც JVV სპორტში. ჩვენ, რა თქმა უნდა, გემშვიდობებით, მომავალ ვიდეომდე და არ დაგავიწყდეს, გადაიზიარე და სანამ გადაიზიარებ, შედი QR კოდში აუცილებლად და გახდი JVV სპორტის გათამაშების მონაწილე, რომელიც ჩატარდება 18 დეკემბერს. ჩვენ გელოდებით თქვენ.